Tarti special reinformatsia zuga magaridze sasrabo dakhmareba esaqireba medikosebma 2 წლის ბავშვს მძიმე დიაგნოზი იუნგის სარკომა დაუდგინეს რაც ცვლის ავთვისებიან სიმსივნეს ნიშნავს. Დაავადება რომელიც სწრაფად პროგრესირებს სასრაფო მკურნალობა საჭიროებს ამიტომ ზუგასთვის საჭიროა მკურნალობის კურსის გავლა ისრაელში. Მსურველებს თანხის გადარიცხვა მისდებულ ანგარიშის ნომერზე შეგიძლიათ ან დარეკეთ ტელეფონის ნომერზე 0901 800 08 09. Მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ 0901 800 08 09.